საინტერესო როლები და ბავშვობის დროინდელი მოგონებები მერაბ ნინიძის ავტობიოგრაფია ერთ წიგნად გამოიცა. მთავარია მსახიობი არ გამოხვედი, ასე ჰქვია გამოცემას, რომლის პრეზენტაცია დღეს გაიმართა. მსახიობი საუბრები ერთ წიგნად მარიკა ბაკურაძემ გააერთიანა ავტორმა ნამუშევარში მერაბ ნინიძის ცხოვრებისა და შემოქმედების ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანი მომენტები შეიტანა. ლიზა ციციშვილი შეხვდა ცნობილ მსახიობს, რომელიც საქართველოში სწორედ პრეზენტაციის გამო ჩამოვიდა. შეუძლებელია ცხოვრება მოაქცია ერთ წიგში. მთავარია მსახიობი არ გამოგვიდე. ასეთი წარწერა 15 წლის წინ მერაბ ნინიძეს რობერტ სტურუამ საგასტროლო სპექტაკლის შემდეგ წიგნზე დაუტოვა. წლების შემდეგ კი იგი მისი წიგნის სათაურად იქცა. მერაბ ნინიძე მაინც მსახიობი გახდა და როგორც ახალგამოცემულ წიგნში წერს, მთელი ცხოვრება ორი ცხოვრებით იცხოვრა. ყველაზე საინტერესო პროცესი მსახიობის პროფესიაში არის აი ამ გაორება და როგორ ახერხებ ამ გაორების ამ გაორება მარ განადგუროს როგორც პიროვნება და როგორც ადამიანი. მსახიობის ავტობიოგრაფიული ჩანაწერები ბავშვობის მოგონებებით იწყება და ყველა მნიშვნელოვან თეატრალურ და კინო როლზე გვიამბობს. მერაბ ნინიძის მონათხრობი მოგონებები ფურცელზე წიგნის თანაავტორმა მარიკა ბაკურაძემ გადაიტანა და ფილმივით დაამონტაჟა. ჩემი მთავარი სირთულეც ეს იყო, რომ ეს ძალიან კარგი მონაყოლი კარგად გადამეტანა ფურცელზე. თან დამეწერა პირველ პირში. ეს არის ძერსკი წიგნი. ეს არის რაღაც 50 წელს მიტანებული ადამიანის სიზმრისეული რაღაც მოგონებები. ვაი! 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 რუსთაველის თეატრის მცირე სცენაზე გატარებული წლები წიგნის ყველაზე მთავარი და მოცულობითი თავია. მსახიობის სტუდენტობას და გიზო ჟორდანიას სახელოსნოში საკუთარ ჯგუფელებთან შექმნილ სპექტაკლებს იხსენებს. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის ამ წიგნით იყო ის, რომ ეს მცირე დარბაზის თავი ყოფილიყო მაქსიმალურად ჩემი თვალით დანახული. რაღაც ფორმით მადლობა მეთქვა გიზოსთვის პირადად და იმ ჩემი ჯგუფელებისთვის. მსახიობის ამბავს, რომლის სახელს მხოლოდ კინოს ტიტრებში და თეატრალურ აფიშებზე კი არა, თბილისურ კორპუსებზე წაწერდნენ თაყვანისმცემლები, ახლა უკვე ერთ წიგნში თავმოყრილს შეგიძლიათ გაეცნოთ. მკითხველი მერაბ ნინიძის ამ წიგნის საყვარელ ეპიზოდებსაც შეიყვარებს.